დღეს თქვენ ამ ვიდეოში ნახავთ აბსოლუტურად გამორჩეული და განსხვავებული როგორც ექსტერიერის კუთხით, ასევე ინტერიერის კუთხით კერძო სახლს, რომლის საბაზრო ღირებულებაა $1,000,000. თქვენ $1,000,000-ად აქ შეხვდებით უამრავ თანამედროვე გადაწყვეტას, გამორჩეულ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელსაც თქვენთან ერთად გავივლით. ნახავთ პირველი, რასაც ეფექტი გაძლევს, ეს არის შემოსასვლელი, როგორც კი შემოდიხარ, თავს გრძნობ თითქოს იაპონური ბაღის სტილის ადგილას შემოხვედი და სიმშვიდე ეგრევე გეუფლება, იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ახლა ვართ ვაკეში, შატპერაშვილის ქუჩაზე და ძნელი ადამიანმა წარმოიდგინო, როგორ შეიძლება ესეთ ადგილას ინტერიერის დიზაინი და ექსტერიერი ერთმანეთს იდეალურად შეერწყას და ამას, რა თქმა უნდა, ჭირდება უდიდესი ძალისხმევა, როგორც მოფიქრების კუთხით, ასევე შესრულების კუთხით. კონკრეტულად 400 კვადრატია მთლიანად მონოლითური კარკასით შეკრული სახლი, საიდანაც 280 კვადრატი უჭირავს უკვე საცხოვრებელ სივრცეს, 4 საძინებელი, აქედან 2 მასტერ ბედრუმი. პირველ სართულზე გვაქვს არასტანდარტული, ჩვენ ახლა რაზეც ვისაუბრებთ, ყველაფერი არის არასტანდარტული. არასტანდარტული ტიპის მისაღების სივრცე, თავისი მარნით, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია ყველა იმ მარნისგან, რაც პირველი თავში მოგივიდათ. აქვე გვაქვს ჯაკუზი, გვაქვს ულამაზესი კიბე, საპარკინგის სივრცე და ჩვენ უშუალოდ ვიზუალიზაციით დავიწყებთ. პირველ სართულზე როგორც კი შემოდიხარ, ხვდები, რომ აბსოლუტურად განსხვავებული შეხედულების და აზროვნების მქონე ადამიანის დაპროექტებულია როგორც სახლი, ასევე ინტერიერის დიზაინი, გვხვდება უამრავი ნივთი, თანამედროვე, ასევე ცოტა კლასიკური ტიპის, მაგრამ ყველა ვარიანტში განსხვავებულია ყველაფერი ერთმანეთისგან. თუმცა საერთო ჯამში ქმნის ლოფტის და ინდუსტრიულ ინტერიერის დიზაინს, რაც იდეაში არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული დღევანდელობაში. ჩვენ რაზეც ხაზი ხშირად გვაქვს ხოლმე გასმული, ეს არის ნივთები, პირადი დეკორები და საინტერესო გადაწყვეტები, როგორიც არის მაგალითად მარანი, რომელი მარანიც აი იქ შემოსასვლელის პირველივე ზონაში გვხვდება, რომელიც დარწმუნებული ვარ ნებისმიერი სტუმრის, მეგობრის თუ უცხო ადამიანის გაოცებას იწვევს, თუმცა რამდენად პრაქტიკულია ეს უკვე ცალკე საკითხია და ამას რა თქმა უნდა გამოყენება ჭირდება. ამ ყველაფრის ფონზე ხვდებით, რომ წეგან გარეთ რაც ვახსენეთ, არც ერთი სიტყვა არ იყო შესტომით ნახსენები, რომ მთლიანად მონოლითია, მონოლითშივეა ჩაყოლებული უკვე ელექტროენერგიის ხაზები, ჩამრთვლელები და ასე შემდეგ. ჩამრთვალზე რაც შეიძლება ვთქვათ, ეს არის იტალიური ტყავისგან ეგრეთ წოდებული შეფუთული ჩამრთვლელები, რომელიც ვიზუალთან ერთად საკმაოდ მყარია და გამოსადეგარია, უამრავი ვიტრაჟი და ეს ყველაფერი ჩვენ გვაქვს დაახლოებით 200 კვადრატამდე მიწაზე. რისი გაკეთებას პრაქტიკულად შეუძლებელია და მგონია, რომ დიდად ადამიანები ვერც წარმოიდგენენ, როგორ შეიძლება ეს განსხვავებული სივრცე შექმნა, მით უმეტეს ესეთ ადგილას, სადაც სანთლით საძებარია მიწის ნაკვეთი, პლუს ამას ჰქონდეს აი ესეთი უდიდესი ჯაკუზი, თავისივე ბუნებრივი გამწვანებით, რომელიც არც თუ ისე მარტივი შესასრულებელია და უდიდეს შრომას და ენერგიას მოითხოვს. მოპირკეთებული არის მთლიანად იტალიური გრანიტით, რომელიც აქვე უნდა ვახსენოთ ჩვენი სპონსორი ჯაუკენი, სადაც შეგიძლიათ მსგავსი ტიპის ნებისმიერი მოსაპარკეთებელი მასალის შეძენა. ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ ჯაკუზს, იმდენად რთული იყო აი ამის შექმნა, საწყის ეტაპზე ძალიან დიდი შრომა და ენერგია ჩაიდო, რომ თუ ადამიანები გადაწყვეტს, თავიდანვე მოიძიეთ შემსრულებელი, თავიდანვე გაიკითხეთ თუ როგორ შეიძლება გაკეთდეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასევე არის ეს სიმწვანე, რომელსაც დაახლოებით 10 წლის ექსპლუატაციის ვადა აქვს, მე რაღაცების განახლება გიწევს და მაგრამ ჩემი აზრით ღირს იმ შრომად, რა შრომაც აი აქ უნდა ჩაიდოს და რა შედეგსაც რეალურად შენაკედან მიიღებ. ლეონ, ერთი საკვანძო მომენტია, რომ მოულას და წყლის მისხმას და დასხმას არ საჭიროებს. თავისთვის ესე არის. ცოცხლობს და თავიდან ბოლომდე ბუნებრივია. ეგ არის ყველაზე კარგი პოინტი, რაც შეიძლება ადამიანმა იფიქრო, რადგან დღეს იმდენად დაჩქარებულია ცხოვრების ტემპი, რომ ადამიანებს ეზარებათ არათუ აი ამის მოვლა ერთი რაღაცა წყლის დასხმა და ზუსტად მაგისთვის არის შექმნილი დეკორი, აი ესეთი კედელი, რომელიც გარდა დეკორი ფუნქციისა ძალიან მაგარია, რადგან ბუნებრივია. რაც შეეხება აი ამ სამ განსხვავებულ, მე მგონია, რომ მაინც იტალიური რაღაც ამალფის ყურის ინტერიერს იმეორებს, იქაურობის, მოპირკეთებულია ბუნებრივი ქვით და სამივე მხრიდან შეგვიძლია გავიდეთ პარკინგზე. რაც ვფიქრობ კიდევ ერთი საინტერესო გადაწყვეტილება ინტერიერის დიზაინში და საინტერესო მოფიქრება და არ დაგავიწყდეთ, რომ ეს ყველაფერი დაიბადა ერთი ადამიანის თავში, რომელსაც არც თუ ისე დიდი გამოცდილება ჰქონდა და შეიძლება საწყის ეტაპზე ითქვას, რომ პირველი პროექტია მისი და ჩვენ მეორე სართულიდან უკვე გავაგრძელებთ ამ ყველაფრის დათვალიერებას. სანამ მეორე სართულზე გადავოთ, მინდა აღვნიშნო
ეგრეთ წოდებული შერწყმული კიბე, რომელიც ესე მონოლითთან არის შესული, ზემოდან არის უჟანგავი ფოლადით გადაკრული, რომლის დაჟანგვის შანსი თითქმის ნულის ტოლია და ეს ულამაზესი ეგრეთ წოდებული მუაჯირი რკინა, რომელიც ასევე ძალიან ხშირად შემოდის ხოლმე ამ ყველაფერს. ამ ყველაფერს აგრილებს მიდიას სისტემა, გათბობა გაქაგრილების სისტემა, რა თქმა უნდა, იატაკქვეშა გაცბობაც არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი დოზით ბეტონია გამოყენებული, ძალიან დიდი დოზით ქვა და მოსაპირკეთებელი მასალებია გამოყენებული და ვინ თუ არა მიდიას ეს სისტემა ამ ყველაფერს კარგად ართმევს თავს. იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ მარტივი კონფიგურაცია აქვს, თუნდაც მეორე სართულს, აი ამ ზონას რაც შეეხება სამზარეულოს სივრცეა, გასასვლელი კორიდორით დაკავშირებული არის უკვე ეგრეთ წოდებულ მასტერ ბედრუმთან, ზემოთ ასევე აი ამ ლამაზი კიბით ავდივართ, მეცაც გეტყვით, საკმაოდ უცნაურად არის დამალული სველი წერტილი თავის საგარდერობო სივრცესთან ერთად, რასაც აღმოაჩნდეთ აი ამ ჩამრთველის საშუალებით, მანამდე ეს ყველაფერი არ ჩანს, ვაკო კადრსაც დაადებს, თუმცა ამ ყველაფრის სიმარტივე მდგომარეობს აი ამ დამუქებულ მინაში, რომელსაც შუქის ჩაქრობის შემდეგ ეგრეთ წოდებული დამალვის ფუნქცია ეკისრება. აქ გვაქვს პატარა სველი წერტილი, თავისი საშხაპე კაბინით, აქვე გვაქვს საგარდერობის სივრცე, სადაც შეგიძლიათ უკვე თქვა დააუთოვოთ ან მიხედოთ თქვენ სარეცხს, აქვე გვაქვს ასევე სარეცხი მანქანა თავის საშრობთან ერთად და აი ამ მარტივი მოძრაობით ისევ გამოვიკეტავთ კარებს, შეგვიძლია შუქი ჩავაგროთ და ისევ მიეცეს ეს ყველაფერი დავიწყებას. იატაკზე რაც შეეხება, აქაც ბუნებრივი ქვა არის, თავის ლატუნის ეგრეთ წოდებულ კანტებთან ერთად, ეს კანტები რა თქმა უნდა ღირებულია, მაგრამ რო დაფიქრდე ადამიანი რამდენი ეგრეთ წოდებული დაფუგვა, რამდენი მასალა შეიძლება წავიდეს და ეს ყველაფერი საკმაოდ მარტივად ცვეთადია, შეგიძლია მოიფიქრო, ეს ლატუნი გააკეთო და შეიძლება გქონდეს რამოდენიმე ათწრეული ისე რომ არაფერი არ დაემართოს. სამზარეულოს რაც შეეხება, სამზარეულოს ფერი არის იმდენად განსხვავებული აი ამ ბეტონის ფერისგან და აი ამ ქვებისგან და მოპირკეთებისგან, ცოტა რთული მე ჩემი აზრით, ცოტა სირთულეს წარმოადგენდა აი ამის ინტერიერის შემოყვანა, თუმცა აი ამ სამზარეულოს შემოქმედებას და თვითონ ინტერიერის დიზაინერმაც მესაკუთრებს საკმაოდ თამამი გადაწყვეტილება მიიღო და შემოიყვანა ეს ულამაზესი ფერი ამ ყველაფერში კონტრასტულად, თუმცა საკმაოდ კარგად მიიღო დიზაინმა. რაც შეეხება ინტეგრირებულ ტექნიკას, ბოშის 2022 წლის მოდელებია, საბოლოო მოდელი, რომელიც გამოუშვეს. ეს არის უბრალოდ ინდუსტრიული მოდელი, ანუ საყოფაცხოვრებო სახლის მოდელი არ არის და შეგიძლიათ ინდუსტრიული მიმართულებით იკითხოთ, გამწოვიც ასევე საკმაოდ მაღალი და მძლავრი ხარისხის. აქ გვაქვს ყველასთვის ალბათ საყვარელი სივრცე, რომელსაც არასდროს არ ვიყენებთ. მე დავაყომ შევარქვით მზითვების სივრცე, რომელიც აუცილებელია ესე დროს, განათებებია, ძველი კლასიკური ნივთებია, რომელსაც იშვიათად რომ ადამიანი იყენებდეს. ასევე ბუნებრივი ზედაპირი აქვს. საინტერესოა სმეგის აი ესეთი ლამაზი ონკანი, რომელიც ნუ რა თქმა უნდა ფუნქციურია, სმეგისვე აი ესეთი ნიჟარის, რომელიც გამოირჩევა რა თქმა უნდა უდიდესი ექსპლუატაციის ვადით და ჩვენ ამ ლამაზი კორიდორით შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკვე ყველაზე დიდ ეგრეთ წოდებულ მასტერ ბედრუმში, მაგრამ თუ დღის განმავლობაში ჭარბიმზე შეგვაწუხებს, რა თქმა უნდა მარტივად შეგვიძლია აი ამ ელექტროჟალუზით ვისარგებლოთ, არ დავიტანჯოთ თქვათ ხელის მოძრაობით გადაწევა გადმოწევაზე და მარტივად მივხედოთ უკვე ამ ამბავს. რაც შეეხება კარს, ბუნებრივი ხისგან არის როგორც ეს კარი, ასევე ყველა სხვა დანარჩენი კარი თავის პლინტუსებთან ერთად. ყველაზე დიდი საძინებელი, რომელიც გაყოფილია ორ სივრცეთ, თუმცა იდეაში ერთი დიდი სივრცეა, აი ამ ლამაზი კარადით, რომელიც გამჭვირვალეა, ხდება ამ სივრცეების ერთმანეთთან გაერთიანება და ამავდროულად გადატიხრა. საინტერესო აქ ყველაზე ჩემთვის ორი საკითხია, ეს არის თითქოს დეკორი ფუნქციის შემსრულებელი, აი ესეთი ლამაზი ბუხარი, რომელიც ასევე ფუნქციურიც არის. ეს დამსახურება არის აი ამ ნაწრთობი ეგრეთ წოდებული ორმაგი ბრონირებული შუშით, რომელიც უდიდეს ტემპერატურას უძლებს, მაგრამ არ მგონია რამდენად ფუნქციური შეიძლება იყოს საძინებელში, თუმცა უდაოდ ძალიან ლამაზია. ლამაზია ასევე ესეთი სავარძლები, რომელიც ჩემი ფიქრით ყველაზე კარგად შევადარე ვილ სმიტის ადამიანის შავებში აი ამ პატარა მონაკვეთს და ესეც საინტერესო იქნება თქვენი აზრი და ერთ-ერთი კიდევ ყველაზე გამორჩეული, რაც პრინციპში ჩვენ გადაღებებში გქონია, ეს სველი წერტილი, თავის ულამაზესი გამყოფი დეკორი მინით, რომელიც ღია რეალურად არ ჭირდება ამას გაწევა გამოწევა და ზუსტად ესეთის დამზადება შეუძლია ჩვენ მეგობარ კომპანია Loft Design თბილისს, რომლის ლინკი აღწერაში იქნება, შეგიძლიათ შევუკვეთოთ. აქვე გვაქვს აბაზანა, რომელი აბაზანაც ესეთ სახში ალბათ პირველი უნდა ჩაიფიქროს ადამიანმა, საკმაოდ ღირებული იტალიური სტილი და იტალიური ხარისხი და ჩემი აზრით ერთ-ერთი საინტერესო და რთულად შესრულებადი სარკეში ინტეგრირებული შემრევები და ხელსაბანები, ესეც რა თქმა უნდა იტალიურია.
რთულია შესასრულებლად, მაგრამ იდეალურად გამოიყურება შეიძლება ითქვას. აქაც პატარ-პატარა სათავსოები, ერთი სიტყვით საკმაოდ კარგი ინტერიერის დიზაინი გააკეთა ადამიანმა, რომელსაც გამოცდილება არ ჰქონდა. კიდევ ერთხელ და მრავალჯერ გავიმეორებ ამ ყველაფერს. პარკეტი გვაქვს ბუნებრივი ხისგან ასევე და ჩვენ დაგვჭა მესამე სართული, რომელსაც ასევე დაგათვალიერებინეთ. მესამე სართული სრულად დაუთმეს საძინებლების ზონას, აქ გვაქვს ეს შველი წერტილი, საერთო თავისი ბიდეთი, საშხაპე კაბინით, რა თქმა უნდა, აქაც სხვადასხვა ფერის შემოსვლა საკმაოდ კარგად მოხდა ინტერიერში. სამი საძინებელი გვაქვს, ერთი master bedroom მდებარეობს აი ამ სივრცეში და გაყოფილი აქ უკვე გვაქვს აი ესეთი კონსტრუქციის, აქეთ გვაქვს უკვე საძინებელი ზონა თავის ტელევიზორით, აქეთ გვაქვს ეგრეთ წოდებული საგარდერობე სივრცე, აქეთ გვაქვს თავისი სველი წერტილი, რომელიც ასევე საშხაპით არის შევსებული, აქაც ისეთივე ინტერიერის დიზაინია, როგორც ცენტრალურ სველ წერტილში. ეხლა ჩვენ გადავინაცვლოთ, კიდე დავამტებითი საძინებლები ვნახოთ თავის კაბინეტთან ერთად. აქაც ზუსტად ესეთივე სივრცეა კორიდორისთვის. ეს იდეაში კაბინეტისთვის არის ამ ეტაპზე განკუთვნილი, თუმცა შესაძლებელია გამოყენებული იქნას როგორც საძინებელი და ასევე ძალიან საინტერესო საძინებელი. ეს საძინებელიც იმით არის საინტერესო, რომ ქვემოთ ამომავალი ბუხრის აი ეს სივრცე აქაც აღმოჩნდა და ასევე ძალიან საინტერესოა. გარდა იმისა, რომ ისე გამეორდები, რომ ფუნქციურია, ძალიან ლამაზია და ცოტა უცნაური და საინტერესო გამოწვევა შეიძლება იყოს საძინებელში ბუხრის ქონა. აქვე გვაქვს უამრავი და ულამაზესი ნახატები და საერთოდ ძალიან ბევრი ნივთია ამ სახლში, რომელიც იმსახურებს შექებას, იმსახურებს ხელოვანი ადამიანების ოდნავ მეტ დაკვირვებას. ძალიან მყუდრო სახლია. იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი ნივთია, ძალიან ბევრი გადაწყვეტა, ძალიან ბევრი დეკორია, მართლა მყუდრო ტიპი არის რა. ეს წარმოიდგინე, რომ მიაღწიეს იმის მიუხედავად, რომ ინდუსტრიული დიზაინია, აი ესეთი ეგრეთ წოდებული მოხვეწილი კედლები, ასევე დატოვებული მოხვეწილი სტანდარტული ფილა, რომელი ფილაც არც თუ ისე თბილია, თუმცა ამ ყველაფრის ფონზე მაინც მოახერხეს, რომ საკმაოდ საინტერესო გახდა. ეხლა წავიდეთ ტერასაზე. ძნელი ადამიანმა წარმოიდგინო, თუ რა შეიძლება გაკეთდეს აი ამ უამრავი სივრცის მერე, უამრავი გამორჩეული სივრცის მერე ამ ტერასაზე, თუმცა ამაზეც იფიქრა, მესაკუთრემ არქიტექტორმა, ინტერიერის დიზაინერმა და მშენებელმა ერთად, რომ სველი წერტილები მოიყვანა, თქვათ ვიღაცას დაჭირდეს აქ ჯაკუზის გაკეთება, ასევე ელექტროენერგიის ძალიან ბევრი წყაროა მოყვანილი განათებისთვის, ბარბეკიუ ზონისთვის, ალბათ. ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფრის ფონზე მინდა რომ შეგახსენოთ ჩვენი სპონსორი ჯავკენი, რომლის ფილიალში შეგიძლიათ აი მსგავსი ტიპის მოსაპერკეთებელი მასალების და საერთოდ სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმია და შეგიძლიათ მიხვიდეთ და თქვენთვის საინტერესო რაღაცები შეიძინოთ და ბევრი საფიქრალი არ დაგჩათ, ვინც ამ სახლის შეძენას გადაწყვეტ, ერთადერთი ალბათ ტერასის ინტერიერზე და ექსტერიერზე უნდა იზრუნოთ და აქვე დიდი თხოვნა უნდა მაქვს, რომ ჩვენი არხი დაალაიქოთ, გამოიწეროთ, დააწვეთ ზარის ღილაკს და დაელოდოთ შემდეგ საინტერესო ვიდეოებს.